მიხეილ მაჭავრიანს დაურეკა შენი საჭირო განცხადების შემდეგ და უთხრა დაადებეტო ის აგიოდე შემთხვევით. სააკაშვილს შეეძლო ხელი მოეწერა ამ კანონზე და მეორე დღეს საკუთარი საკანონმდებლო ინიციატივით შემოედანა შესწორება აი ამ მუხლის ამოქმედებაში. ხო მაგრამ ორდახუთკიანი კანონპროექტი და დაბლოკა ეს. ვენ დადებით საკანონმდებლო ეს ხო არ შეიძლება. ანუ ფაქტობრივად მე თქვა ეს რა თქმა მოვიდე, თქვენ აქცეპტულებას არ გაიშალ გამოდის, ხო და ადვოკატთა კორპუსი აი დაზახაკიაში რო ფაულობ ჩავარდება თუ გამარჯვა. ეს აბა ეგ ლაპარაკი და მე ისე თუნდა ვერსალგეტურა. ეს არ შეიძლება ზარდო ეგეთი ფიქობა. მე ამას ლექტოზი, შენ ამას ლექტოზი, შალვა ამას ლექტოზი და ისე წარსულში გაკეთდა როგორ ეხლა შეარჩა მე მე ვერ ამბობ მომართვებს იმის პოტენციალს. მე მიზახო პროკურორი რომელიც ათხოვებს რავდებულთან ეწოლას ახდენს რავდებულს ამ კიდევ ცდილობ შენს მოწყობას მე ჩამოვაყალიბე ჩემი აზრით ძალიან ხო ვეთქვი 25